Kartuli ოცნების წევრთა და მხარდამჭერთა ქონების აუქციონი გრძელდება. Სახლის გაყიდვის შემდეგ დღეს გიგა ბუკიას ცეცხლსასროლი იარაღი გაუყიდეს. Იმის მიუხედავად, რომ ბუკიას სახლი იმაზე ძვირად გაიყიდა, ვიდრე მას სახელმწიფო ედავებოდა, თანხის თხოვება ქართული ოცნების წევრს ამ დრომდე არ დაუბრუნეს. Მეტიც ცოტა ხნის წინ ბუკიას იარაღიც გასხვისდა. Შეგახსენებთ, რომ გიგა ბუკია ერთ-ერთია ქართული ოცნების იმ 17 წევსა და მხარდამჭერ შორის, რომლებიც სახელმწიფო აუდიტმა უკანონო პოლიტიკური შემოწირულობის ბრალდებით დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ კი 17 ვეფერს ქონებას უყიდა. Aukcionze gaakt sakhlebi, mankanebi da sva sakhis udzrave koneba. 6 piris koneba aukcionze ukve gaitanes danarchenebis aukcioni ki momdevno dghebshi etapobrivat chatardeba. Kartuli otsnebis adamionis uflebata datsvis komiteti aukcioneps politikur devna dafasebs. Tedo Kobakhidze atskhadebs rom dajarimebulebs khondat konkretuli mtkitsebulebebi romlebits mati shemotsirulobebis tsarmomavlobas adastorobda. Tumtsa sasamartlom artserti aseti mtkitsebuleba ar gaitvalis tsina. ახალისთვის მოკლედ არ დაგავარეგიებ შენთვის ახალ ნახვას რაღაცა ხო? ჩემთვის გაუგებარია დანარჩენ ნივთებს რატო ყიდიან, იქიდან გამომდინარე რომ ის თანხა რაც აუქციონზე, როგორც აუქციონზე იქნა გაყიდული ჩემი ქონება, ბევრად მეტია და აღემატება იმ თანხას, ვიდრე ჯარიმის სახით იყო, უკანონო ჯარიმის სახით იყო ჩემზე დაგისრებული. აქედან გამომდინარე მე პირველი მოვითხოვე რომ სასწრაფოდ გამოიცა ჩემთვის ის ჭარბი თანხა, რომელიც შეადგენდა 120,000 ლარს, რომელ თანხასაც მე ვაპირებ ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად გადავიწყო კოალიცია ქართული ოცნების ანგარიშზე და აქედან გამომდინარე ეს აუქციონი, რომელიც დღესადღეობით არის უსაფუძვლო, უკანონო. არავით არის სურათი არ იყო წარმოდგენილი, ერთი სურათიც კი და ადამიანებმა გადაიხადეს 2 მილიონამდე თანხები, ესე ვთქვა, არარეალურ, მისთვის უცნობ, უნახავ, ესე ვთქვა, ადგილში. იყო ყველაფერი მიზანმიმართული იმისკენ, რომ საჩვენებლად, მეტი არაფერი, რომ ეჩვენებინა სახელმწიფოს, რომ რეალურად გაუყიდის ყველა იმ ადამიანს ქონებას, რომელიც გააუკეთებს შემოწირულობას, ესე ვთქვა, კოალიცია ქართულ ოცნებას.